ნაგზობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. ეთერშია გადაცემა დღის ბოლოს, რომელსაც 1 საათის განმავლობაში გაუძღვები მე მაცაცო გახოკიძე. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე, რომელიც ახლა Skype-ის მეშვეობით გვერდება და გვექნება საშუალება მიმოვიხილოთ როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკაში არსებული გამოწვევები. გამარჯობა ლევან, გმადლობთ რომ იღებ მონაწილეობას გადაცემაში. მოგესალმებით მაცაცო, დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა ტრადიციული ერთხმლებისთვის. მე მიხარია რომ არ გავიწყდებით და ჩემი აზრი კვლავ გაინტერესებს. პირიქით დიდი მადლობა. ლევან, პირველ რიგში მინდა შეკითხვა დავსვა იმ არსებულ პოლიტიკურ რეალობასთან დაკავშირებით, რაც დღეს სახეზეა, როგორც ხედავთ, ოპოზიცია კვლავ არჩევნების შემდეგ აპროტესტებს არჩევნების შედეგებს და დაკომპლექტებული მთავრობა, რომელიც დაგვიტოვა ბიძინა ივანიშვილმა და ქართული ოცნების სახით დღეს ყავს სახეზე, ფაქტია რომ ისინიც არ იცვლიან პოზიციებს. ამავე დროს ვხედავთ ოპოზიციას ნაციონალური მოძრაობის სახით, რომელიც აქტიურად იბრძვის იმისთვის რომ პროცესებმა ქუჩაში გადმოინაცვლოს. როგორია თქვენი დღევანდელი, ასე ვთქვათ, შეხედულება იმ ყველაფერთან მიმართებაში, რაც ხდება დღეს პოლიტიკურ ველზე და რაც სამწუხარო რეალობაა, როგორც ჩვენი საშინაო პოლიტიკის თვალსაზრისით, ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ არც საგარეო ფაქტორზე მოახდენს ეს კარგავლენას. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მე ბევრჯერ მithქვამს და ახლაც გავიმეორებ იმას, რასაც ვფიქრობ ჩვენი პოლიტიკური სპექტრის 90%-ზე. როგორც ხელისუფლებაში, ასევე ოპოზიციაში არიან ადამიანები, რომლებიც მოქმედებენ პრინციპით ან ყველაფერი, ან არაფერი. ქართულ ოცნებას უნდა რომ კონდეს სრული ძალაუფლება, ქართულ ოცნებას უნდა რომ არავის არ გაუყოს ეს ძალაუფლება, ქართულ ოცნებას არ შეუძლია კოალიციური მმართველობა, ქართულ ოცნებას არ შეუძლია სერიოზულ ოპოზიციასთან ოპონირება, მეორე მხრივ კი ყავს ნაციონალური მოძრაობა, რომლის ლოზუნგი არის ესეთი: მე თუ არ ვიქნები ხელისუფლებაში, წინ წყალი და უკან მეწყერი დახვედრია საქართველოს, წაუღია წყალს და წაულეკავს ეს ქვეყანა, ხო? და უყურებთ ამ ორი რადიკალური ექსტრემისტული ძალის დაპირისპირებას და ეს ორი რადიკალური ექსტრემისტული ძალა დღეს ცდილობს რომ ეს პატარ-პატარა ოპოზიციური ძალები გადაიბირონ თავიანთ მხარეს. ქართულმა ოცნებამ თავის მხარეს გადაიბირა ეგრეთ წოდებული სოციალისტები, წეულიც იყოს ყველა ის სოციალისტი, ვინც ასე დაირქმევს სახელს საკუთარ თავზე, ესე მოიპარავს სოციალისტის სახელს, ქართული ნაციონალური მოძრაობა კი ახერხებს რომ თავის ფლანგზე შეინარჩუნოს, თქვათ ის მევახშეების პარტია რო არის, აქ და კიდე რაღაცა პატარა ვაშაძის პარტია, კიდე უფრო პატარა ვაშაძის პარტია და ასე შემდეგ. ამ ვაჭრობას იწილო-ბიწილოს უყურებთ ჩვენ დილიდან საბაბამდე. დიახ, თუმცა ფაქტია რომ გამოსავალს უნდა ვხედავდეთ ამ სიტუაციიდან. დღეს ჩვენ ველოდებით რომ გაიმართება მეხუთე რაუნდი, იქნება გარკვეული შედეგი ამ რაუნდის შემდეგ და მოლაპარაკებებს საერთოდ აზრი აქვს თუ არა, ესეც უკვე საკითხავია, რადგან ფაქტია რომ ნაციონალური მოძრაობა თავის მიმართულებას არ ცვლის. ის ყოველთვის მზად არის დესტრუქციული ქმედებებისთვის, ის ყოველთვის მზად არის რომ სახელმწიფო ინტერესები გადაწიოს გვერდზე და იმოქმედოს მხოლოდ მისი პრინციპების მიხედვით, რაც სიმართლე გითხრათ, არანაირად ასე როგორც ყოველთვის ადეკვატური არ არის ხოლმე მათი ქმედებებიდან გამომდინარე. პროცესების ქუჩაში, ასე ვთქვათ, პროტესტის სახით გადმოტანა რამდენად არის დღეს ეს გამართლებული და მაშინ როდესაც საუბრობთ დემოკრატიაზე, ყოველთვის მიჩნდება ხოლმე კითხვა, რომ ქვეყანაში, სადაც ელემენტარულად არც დამარცხების აღიარება არ სურს, არ შეუძლია ოპოზიციურ ძალას ამ კონკრეტულ შემთხვევაში გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას და მას სურს უბრალოდ თავისი მომხვეჭელობა, როგორც ყოველთვის თამდევია ამ პოლიტიკური პარტიისთვის, კვლავ განაგრძოს და კვლავ იყოს იმ პოზიციებზე, რომ შეეძლოს უფრო მეტი სარგებელი მიიღოს მთავარი ოპოზიციურ ძალაში ყოფნის შედეგად. როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ეს სწორი და რამდენად არის სწორი თავად პოლიტიკა ჩვენი, ასე ვთქვათ, ქართული პოლიტიკა, რაც სრულად არაადეკვატურად არის ჩემი აზრით შეფასებული, როგორც თავარი პოლიტიკური ძალასთან მიმართებაში, ამავე დროს ოპოზიციურ ძალასთან, როგორც არის ნაციონალური მოძრაობა.
ძალიან ესე ვთქვათ ჩახვართული შეკითხვა იყო, მაცაც მრავალკლასიანი. ერთი ნაწილი თქვენი კითხვის უკავშირდებოდა გამოსავალს. გამოსავალი ჩვენ ნაპოვნი გქონდა, ხო? ჩვენ შევიმუშავეთ პროპორციული საარჩევნო სისტემა. ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა ხელისუფლების ტელევიზიით და გითხარ რომ სრულად პროპორციული სისტემა ჩატარდებოდა და მე გახსოვთ თქვენ ბატონი ხუნდაძის ქალბატონი წილოსანის და სხვა ასე იგი ჯადოსნური არსებების აჯანყება, რომლებაც ჩაშალეს სუსტი და მათ წინაშე აკანკალებული ბატონი ივანიშვილის ინიციატივა, ხო? ანუ ჩვენ გქონდა პროპორციული არჩევნები დღეს რომ ყოფილიყო, ჩვენ მივიღებდით ნაციონალურ მოძრაობას ოპოზიციაში და მივიღებდით ხელისუფლებაში ქართულ ოცნებას, რომელსაც მოუწევდა ვიღაცასთან მოლაპარაკება, ვიღაცასთან კოალიციის შექმნა, მოუწევდა თავისი ძალაუფლების განაწილება, მოუწევდა უკან დახევა, მაგრამ აი ეს გეგმა ეს პროპორციული საარჩევნო სისტემა ჩაშალეს და მივიღეთ ისევ იგივე რეალობა. რაც შეეხება საპროტესტო აქციები არის თუ არა ლეგიტიმური მეთოდი ბრძოლის, რა თქმა უნდა არის. და რა თქმა უნდა საპროტესტო აქციების გარეშე პოლიტიკური პროცესი იშვიათად წარმოუდგენია ნებისმიერ დამკვირვებელს, მაგრამ ნახეთ, გააჩნია ყველა საპროტესტო აქცია. ვინ არის მისი ორგანიზატორი, რა მიზნები აქვს ამ საპროტესტო აქციებს, ხო? რა ამოცანას ის ჩვენ გვაქვს ამის მაგალითები და კარგად ვიცით, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩატარებული აქციები თან შუა პანდემიის დროს. აი ამაც ვამბობ მეც რომ ამ პარტიას სურს რომ ყველაფერი იყოს ცუდად, რომ ამას დააბრალებს ქართულ ოცნებას და თვითონ შეეცდება ხელისუფლების უზურპაციას, ხოლო აი ეს ცუდად ყოფნა რა შედეგს მოუტანს ხალხს, რა შედეგს მოუტანს მოსახლეობას, აი ეს ნაკლებად აინტერესებს. ასე რომ ნახეთ, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია мотиваცია, ვინ რატომ დგას კონკრეტულ ნაბიჯს, ვინ რატომ მიდის კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე, ხო? აი მაგალითად დღეს ბატონმა ალიკო ელისაშვილმა და მისმა მეგობარმა გვერდით რო დაყვება სულ გადაწყვიტეს პარლამენტში შესვლა, ხო? და მე მაგალითად არჩევნების დასრულებისთანავე ვამბობდი ყოველთვის რომ პარლამენტში ყველა უნდა შევიდეს მიუხედავად აი ამ დარღვევებისა, უნდა ვიბრძოლოთ საპარლამენტო სტრუქტურებიდანაც. ეს არის ლეგიტიმური ბრძოლა, 60 დეპუტატი არის ბევრი, ხომ, პარლამენტის შიგნით ოპოზიციის ფლანგზე, თვითონ ოცნება სუსტია, უნდა გამოვიყენოთ ეს საპარლამენტო შესაძლებლობები, ხო? და დღეს ბატონმა ელისაშვილმა მიიღო პარლამენტში გადაწყვეტილება. მაგრამ აი აქაც ჩდება мотиваციის საკითხი. რატომ შედით ალეკო ელისაშვილი პარლამენტში? იმიტომ რომ მას დემოკრატიული ბრძოლა უნდოდა თავიდანვე და თავიდანვე პრინციპული იყო თავის პოზიციასთან დაკავშირებით, თუ იმიტომ შედის პარლამენტში, რომ ცადა ქაოსის გზა, ცადა არეულობის გზა, ცადა ბოკერიასთან, ხაზარაძესთან, მელიასთან, სააკაშვილთან თანამშრომლობის გზა და რადგან იქ არაფერი არ გამოუვიდა, რადგან იქ ხელი მოეცარა, ხოლო ამის შემდეგ გადაწყვიტა პარლამენტში შესვლა. ნახეთ, ანუ პარლამენტში შესვლა ცალსახად არის სწორი ნაბიჯი, მაგრამ როცა ჩვენ პოლიტიკოსებს ვაფასებთ, უნდა ვთქვათ, მათი мотиваციის შესახებ. ბატონმა ალისაშვილმა დღეს ჩემი აზრით დატოვა კიდევ ერთხელ დაუდასტურა ჩვენს ბევრ მოქალაქეს მის შესახებ არსებული მოსაზრება, რომ ის არის ნაკლებად სერიოზული, ნაკლებად თანმიმდევრული, ნაკლებად პრინციპული პოლიტიკოსი, რომელსაც შეუძლია მხოლოდ რაღაცების დაბრეხება, კივილ-წივილის ატეხვა, თვალების ესე გამოკაჩვა და რაღაცების თქმა და ეს არასერიოზულობა ჩვენ ბევრჯერ გვაქვს ნანთი. ეს კინო ვიცით და მობეზრებული გვაქვს კიდევ რომ დავამატოთ. ლევან, არსებულ პოლიტიკურ რეალობაში ივერი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვას გამოშვება, განთავისუფლება არის თუ არა პოლიტიკური გადაწყვეტილება და როგორც პოლიტიკური გადაწყვეტილება, ამავე დროს სხვაგვარად შეიძლება ეს ყველაფერი იქნას აღქმული, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ამ თემასთან დაკავშირებით რა პოზიცია ქონდა ხელისუფლებას, ამავე დროს ვიცით ზოგადად რა ინფორმაციაც ვრცელდებოდა და როგორც ვნახეთ, დაკავებულები განთავისუფლებული იქნენ და მათ
აღკვეთის ღონისძიების სახით შეფართებული პატიმრობა გირაოთი ჩაენაცვლათ. Როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება და ზოგადად რომ შევეხოთ დავით გარეჯის საკითხს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის და რასაც ასე ვთქვათ არ მოყოლია ის მართლაც საჭირო პროტესტი, რაც იყო ამ საკითხის მოსაგვარებლად და ამავე დროს ამ საკითხის უფრო უკეთ გასაშუქებლად. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, მაცაცო, სამწუხაროდ მე ვერ მოვახერხე აი ამ ადამიანების დაკავების თემაში ბოლომდე გარკვევა. ვერ მივხვდი ზოგიერთ დეტალს, ვერც ჩაღრმავები მოვახერხე, იმიტომ რომ დოკუმენტებზე ცუდობა არ მქონდა, მაგრამ მე ზოგად დაკვირვებებს გაგიზიარებთ თუ გნებავთ. მე ძალიან გამიკვირდა, როდესაც არჩევნებამდე რამდენიმე კვირის თადრე თქვენი ტელევიზიის კუთხეში არსებული წარწერა გარეჯი საქართველო მოულოდნელად გაჩნდა ტელეკომპანია იბედის მარჯვენა ზედა კუთხეშიც. ძალიან გამიკვირდა ის, რომ ტელეკომპანია იმედზე დაწყებული კამპანიის შემდეგ მოულოდნელად ეს ორი ადამიანი, რომელიც წინ ყავდათ, ნებისმიერ დროს შეეძლოთ მათთვის პასუხისმგებლობა დაეკისრებინათ, დააკავეს. არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე ძალიან გამიკვირდა, რომ არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე ააგორეს გარეჯის საქართველოს კამპანია უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით და როდესაც როგორც კი არჩევნები დაამთავრდა, ეს წარწერაც გაჩნდა სახელმწიფოს მომხრე ტელევიზიის კუთხეში და გარეჯი რო საქართველოს ესეც დაავიწყდათ ხელისუფლების წარმომადგენლებს. ამიტომ მაფიქრებინებს ეს ყველაფერი ის, რომ აი ამ ორი ადამიანის დაკავება შეიძლება იყოს დაკავშირებული გარკვეულ პოლიტიკურ მიზანშეწონილობასთან და არა მაინც და მაინც სამართლიანობის დამკვიდრების იდეასთან. თვითონ ეს ორი ადამიანი ჩემთვის სიმართლე გითხრათ, მაინც და მაინც სიმპათიებს არ იწვევენ. მე სამწუხარ ხა ასაკოვანი ადამიანი ციხეში არავის არ უნდა რომ იხილოს, მაგრამ ხა სახელმწიფო მოხელე რომ ქართულად ველაპარაკობს 70 წლის ასაკში, ესეც მიკვირს. ისიც მიკვირს, რომ ვთქვათ გასაგებია, რომ პროცედურულად შეიძლება იქ რაღაცა არგუმენტები იყოს აზერბაიჯანელების მხარეზე, მაგრამ პროცედურების მიღმა ხო არსებობს ისტორია, მემკვიდრეობა, თამარ მეფის ფრესკა იქით მოქცეული აზერბაიჯანის საზღვარზე, ხო? და ეს ხო არ არის სამართლიანი. შეიძლება პროცედურულად აგებ აზერბაიჯანთან, თქვათ ამ რუკებით, ხაზებით, კარტოგრაფით და უბედურებით და ბოლშევიკებმა 21 წელს დააფორმეს იმ ხელშეკრულებით. კი, შეიძლება საშინო მდგომარეობაში ჩავარდით აზერბაიჯანთან მიმართებით, მაგრამ მეორე წეთი არსებობს, თქვათ, კომპლექსი, ხო? ერთიანობა ამ დავით გარეჯში, ეს მონასტერი და ამ არგუმენტების ესე გაბაიბურება და კაკო ბობოხიძესავით თქმა, რომ აი ახლა ჩვენო პროცედურულად ჩამოვჩებით და ნაწილი მართლა არ არის საქართველოს, აი ესეთი არგუმენტები ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია. ბოლო წამამდე უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ რა არგუმენტებიც არ უნდა იყოს აზერბაიჯანის მხარეთ, დავით გარეჯი არის ისტორიული მემკვიდრეობა ჩვენი, რომელიც მოიტანეს მართლა სისხლით და ოფლით და ლოცვით აქამდე ჩვენმა, ასე ვთქვათ, წინაპრებმა, ხო და ასე იმას დახურდავება იურიდიულ მართწერებზე ამ საკითხის ნამდვილად არ შეიძლება. დიახ. ლევან, ასევე მინდა გკითხოთ დღევანდელ არსებულ სიტუაციასთან, პანდემიიდან გამომდინარე არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით, როგორც მოიხსენებათ, შეზღუდვების მოხსნას ითხოვს საზოგადოების ნაწილი და ფაქტია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის მართლაც განიცდის დისკომფორტს ამ ყველა შეზღუდვის გამო. პირველ რიგში ტრანსპორტის გამო და ჩვენ ვხედავთ უკვე საპროტესტო აქციებს ამ თემასთან მიმართებაში. Როგორ ფიქრობ, რამდენ სწორედ მოქმედებს ამ მიმართულებით მთავრობა, რამდენად არის სწორად გათვლილი ყველაფერი ის, რაც სამწუხაროდ საზიანო აღმოჩნდა საბოლოოდ ქართველი ხალხისთვის, რადგან მოიხსენებათ, რომ ეკონომიკური მდგომარეობა დღითი დღე უფრო მძიმდება და ფაქტია, რომ დაუსაქმებელი ადამიანები, ამავე დროს დასაქმებული ადამიანებიც კი ვერ ახერხებენ უკვე გადაადგილებას, რადგან უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია და ფინანსურად წარმოუდგენელია, რომ ყოველდღიურად მოხდეს ტაქსით გადაადგილება ამ ძიმე სოციალური ფონთან ერთად. მაცაცო, მე ჩემმა ერთმა მასწავლებელმა, შეიძლება ითქვას საუკეთესო მასწავლებელმა, ასე ვთქვათ, შთამაგონა
რომ ერთმანეთისგან გავარჩიო სასურველი და შესაძლებელი. დიახ. სასურველია რა თქმა უნდა რომ გაიღოს ძალიან ბევრი რამე, სასურველია რა თქმა უნდა რომ ადამიანებს გადაადგილების საშუალება გქონდეს, მე ჩემი თვალით ხედავ ხოლმე, თქვა ზურგმოკიდებულ და ზურგჩამთაკიდებულ ადამიანებს, რომლებიც ძალიან დიდ მანძილზე გადაადგილდებიან, იმიტომ რომ ტრანსპორტი არ აქვს და იტანჯებიან, ხედავ, ხვდები, მიჩის, ტკივა, განვიცდი. მაგრამ რა შესაძლებლობები აქვს დღეს ჩვენ სახელმწიფოს? ბედუქიძიდან მოყოლებული, შემდეგ ივანიშვილით გაგრძელებული პოლიტიკა ესეთი იყო, რომ გაყიდებს ყველაფერი. საქართველოს ჯანდაცვის სისტემა არის უძიმეს მდგომარეობაში. ჯანდაცვაში ჩვენ არანაირი რესურსები არ აქვს. განადგურებულია კეთილდღეობის ყველა სისტემა, განადგურებულია ყველა სოციალური ინსტიტუტი ჩვენს ქვეყანაში, პრივატიზირებულია ყველაფერი. და რო გავხსნათ, ჩვენ აღმოჩნდებით მეორე პრობლემის წინაშე. როგორ ვუკლავდებით ამ პანდემიას? გაუძლებს თუ არა ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ამ ყველაფერს? ასე რომ მე დავწერე და ახლა შემიძლია გავიმეორო, რომ ჩვენ გვაქვს არჩევანი სიკვდილსა და შიმშილს შორის. ხელისუფლება გვეუბნება, რომ აირჩიეთ შიმშილიო, ოპოზიცია გვეუბნება, რომ აირჩიეთ სიკვდილიო და მე ვამბობ, რომ როგორც ტერენტი გრანელი იყო და მე არ მინდა არც სიცოცხლე, არც სიკვდილი, არამედ რაიმე სხვა, რაღაც სხვა. შეიძლება ზუსტად არ გამომივიდა, მაგრამ აზრი კარგად ზუსტად გადმოვეცი, რომ არც სიკვდილი და შიმშილი არ არის გამოსავალი, რაღაც უნდა მოვიფიქროთ, რაღაც უნდა შევათანხმოთ. რაღაცა აი შუალედური უნდა ვიპოვოთ, რომ თან გავითვალისწინოთ რა შეგვიძლია და რა გსურს და მოვარიგოთ ეს ყველაფერი ერთმანეთთან და მაცაცო მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი. როგორც ცემენ ავტობუსში კონდუქტორს, რომელიც ერთ-ერთ გზავს თხოვს პირბადის გაკეთებას, ხო? ჩვენ თავზეც დავინახოთ პრობლემები. ჩვენ ვართ ხალხი, რომელსაც წესების დარღვევა გვიყვარს. რომლებიც სანამ არ დავინახავთ, რომ იარაღი გვადევს ჭუბლზე, მანამდე არ ვიჯერებთ, რომ საფრთხე არსებობს ჩვენს ირგვლივ. ჩვენ ვართ ხალხი, რომლებიც ფირავთ ემებს, რა ქვია, სარესტორნო სივრცეებს, აგარაკებზე და იქ ფეიერვერკებს ვაწყობთ და ღამის, ასე ვთქვათ, თევებით აღნიშნავთ გარკვეულ დღესასწაულებს და ჩვენ ვართ ხალხი, რომლებიც ფარულად ხსნით იმაებს, რა ქვია, ღამის კლუბებს და ასე შემდეგ. ასე რომ საშიშროება რეალურია, საფრთხე რეალურია და აი უნდა შევაჯეროთ. თვად არც შიმშილი გვინდა და არც სიკვდილი და ხელისუფლება გვეუბნება, რომ შიმშილის გარდა გამოსავალი არა გვაქვს და ოპოზიცია გვეუბნება, მოკვდით, კარგია, გახარიათ, დაბრალდება და მერე ჩვენ მოვართ ხელისუფლებაშიო და ეს არარაციონალურია ორივე არჩევა. დიახ. ლევან, და სანამ დავასრულებდეთ საუბარს, მინდა კითხო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სესიასთან დაკავშირებით და ქართული დელეგაციის ხელმძღვანელმა, როგორც ვიცით, კახა კუჭავამ განაცხადა, რომ ქართული მხარე გეგმავს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დარღვევებზე გაამახვილოს ყურადღება და დელეგაცია შეახსენებს რუსეთს და შეახსენა უკვე, რომ საერთაშორისო ვალდებულებები უნდა შესრულდეს და ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებები უნდა აღსრულდეს, რაზეც მოვისმინეთ ასევე რუსეთის წარმომადგენლის შეფასებაც. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად ნაყოფიერია ზოგადად ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე ჩვენი დელეგაციის, როგორც ასეთი ქმედითი ნაბიჯები, რაც ახლა ჩანს სწორედ ამ საკითხების გატანით სესიაზე და რას მოასწავებს სწორედ რუსეთის წარმომადგენლის კომენტარიდან გამომდინარე ეს ჩვენ სამომავლო ურთიერთობებზე რუსეთთან. მაცაცო, მოდით ჩვენს ტელემაყურებლებს მოკლედ განვმარტოთ, რა არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, ხო? ევროკავშირი არის ცალკე სტრუქტურა, მას არანაირი შეხება არ აქვს ევროსაბჭოსთან. ევროკავშირი არის ის ორგანო, საიდანაც ჩვენს მივისწრაფით, სადაც ყველა განვითარებული ევროპული ქვეყანა განვითარებული, რომელსაც აქვს რეალური სტრუქტურები, რომელსაც აქვს საერთო ბაზარი, რომელსაც აქვს ევროპარლამენტი და ასე შემდეგ. მაგრამ სანამ ევროკავშირი თავის სახით ჩამოყალიბდებოდა, მანამდე შექმნეს ევროპელი ხალხების საკონსულტაციო ფორუმი ევროპის საბჭოს სახით, რომელშიც შედის შვეიცარიაც, ნორვეგიაც, აზერბაიჯანიც, გონი ყაზახეთის მიღებასაც აპირებენ, რუსეთიც შედის იმის შემადგენლობაში და ეს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა არის აი ამის ყაზახეთიდან დაწყებული, ნორვეგიით დამთავრებული ყველა ევროპისკენ სწრაფი ქვეყნის პარლამენტის წევრთა
ფორუმი. ხდებიან გაზაფხულზე და შემოდგომაზე. ეს არის მხოლოდ ასთა გაცვლა გამოცვლის პოზიციების გაჟღერების ადგილი. აქ ასე ვთქვათ, სერიოზული გადაწყვეტილებები არ მიიღება. ასე რომ ახალს მე ამ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან არ მოველი, გამოვლენ ჩვენი პარლამენტარები იტყვიან თავისას, იტყვიან რომ საქართველო ოკუპირებულია, იტყვიან რომ ირღვევ ადამიანის უფლებები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, დიდი მადლობა მათ ამისთვის. და გამოვა გვერდით თქვათ რუსეთის დელეგაცია, რომელსაც ჩეჩერებული ქონდა და მე აღიდგინა გამოვა დელეგაციების წარმომადგენლები და იტყვიან რომ აფხაზეთი დამოუკიდებელია, ოსეთი დამოუკიდებელია და სისულელეებს ლაპარაკობს ქართული დელეგაცია. მე ვიღაცა ჰოლანდიელი დეპუტატი ერთოს კომენტარს გააკეთებს ამ საკითხთან დაკავშირებით და გამოაქვეყნებენ ოქმს. ვინ აილაპარაკა, გადაწყვეტილებების მიღება არ ხდება. ასე რომ კარგია რომ ჩვენი პარლამენტარები იქ არიან და იმ პოზიციას, რომელიც ტრადიციულია ჩვენთვის ბოლო 30 წლის განმავლობაში, იმეორებენ. უბრალოდ ეს მუდმივი გამეორება რაღაცა აზრის. საზრის უკავავს ამ აზრს და მხოლოდ ევროპული საბჭოს ასამბლეით ჩვენი საგარეო პოლიტიკის და ჩვენი პრობლემების გაჟღერება არ არის საკმარისი და უფრო მეტი შემოქმედებისთვისკენ უნდა მოუწოდოთ საქართველოს დიპლომატიურ თუ საგარეო უწყების თუ პარლამენტის საგარეო კომიტეტის წარმომადგენლებს, ხო? აი გუშინ მაცაცო თქვენ იცით რომ საქართველოში იმყოფებოდა სოფლიო რანგის ლიდერი. ერთ-ერთი მოწინავე დიპლომატი თანამედროვე სამყაროში, ბატონი ზავად შარიფი, რომელიც ნობელის პრემიაზე იყო წარდგელი, რომელმაც მოახერხა ირანის ატომური შეთანხმების გაფორმება და ამ ხელშეკრულებაში ჩინეთიც ჩართული იყო, ამერიკაც, ევროკავშირიც, რუსეთიც. ანუ არის მოწინავე დიპლომატი, რომელსაც ყოველდღიური კავშირი აქვს ყველაზე ძლიერ და გავლენიან მოღვაწეებთან თანამედროვე მსოფლიოსი, ხო? საქართველოში ისე ჩამოვიდა რომ გეგონება ის რა ქვია ის ჩამოსული იყოს რომელიღაცა 321 ტურისტი ამ ქვეყანაში გამოიარა არც მედიამ გააშუქა ნორმალურად არც ანალიზი გაკეთებულა ამ საკითხის არც ირანთან ურთიერთობები არის ასე ვთქვათ ჩვენს თვალსაჩინოში ხო საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით ცოცხალია ბენდუქიძის დოქტრინა ხო ეს კაცი უყდავია ჩვენი პოლიტიკისთვის ბენდუქიძემ თქვა ესეთ ირამ რომ წარმოიდგინეთ რომ რუსეთის ადგილას არის ზღვა ანუ წარმოიდგინეთ რომ ის არ არსებობს და ისე იცხოვრეთ არადა არსებობს და საფრთხეს გვიქმნის და ტერიტორიებს გვართმევს და ასე შემდეგ და დღევანდელი ქართული ოცნების პოლიტიკა ესეთია რომ წარმოიდგინეთ რომ რუსეთის ადგილას არის ზღვა ირანის ადგილას არის ზღვა თურქეთის ადგილას არის ზღვა სომხეთის ადგილას არის ზღვა აზერბაიჯანის ადგილას არის ზღვა ბერლინში ზღვა პარიზში ზღვა და მათი რუკაზე არის ორი ადგილი აღნიშნული მარტო ბრიუსელი და ვაშინგტონი დანარჩენი მსოფლიო არის დატბორილი და ესეთი საგარეო პოლიტიკით ჩვენი ქვეყანა არის აი იმ მდგომარეობაში რასაც ჩვენ ვუყურებთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დაცარიელებული დარბაზში მემილიონე სესიაზე ერთი და იმავე აზრის გამეორების დონეზეა ჩვენი საგარეო პოლიტიკა დიახ, ნამდვილად დაგითანხმები იმაში, რომ ერთი და იგივეს იმეორებენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ყველა შეხვედრაზე, რაც კი იმართება კონკრეტულად და სადაც კი მათ აქვთ აზრის გამოხატვის საშუალება რუსეთსა და საქართველოს ურთიერთობასთან დაკავშირებით და ფაქტია, რომ იმ ძირეულ პრობლემაზე, რაც შეეხება მოლაპარაკებას, რაც შეეხება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, ამაზე არავინ საუბრობს. ეგ არის პრობლემა რომ რუსეთთან კარგი თქო რუსეთთან ვერ ახერხებთ ვერაფერს ხო? ბრიუსელი და ვაშინგტონი ხო არ არის მხოლოდ მე ვიმეორებ ამას 10 წელია მგონი. ევროპული დედაქალაქები სხვა цаრიელია. ევროპულ დედაქალაქებში სხვაგან საქართველოს საელჩოების მუშაობა შემოიფარგლება რომელიღაცა პიანისტის კონცერტის ჩატარებით და ჩურჩხელის ამოვლებით. ამაშია საქმე ხო ირანი ამხელა ქვეყანაა მისი ლიდერი ჩამოვიდა ირანი გონიათ რომ რაღაცას იყიდიან იქ ამ გაკიდიან ფულს გააკეთებენ და მხოლოდ სავაჭრო ურთიერთობებს ხედავენ ირანთან არადა მათ სხვა დოქტრინა აქვს თელახლო აღმოსავლეთს აზაზარებენ ხო თურქეთი გონიათ მარტო ნატოს წევრი არადა სხვა იქ სხვა დინებებია სხვა პრობლემებია სხვა საფრთხეებია იმ მიმართულებით ხო და ასე შემდეგ ამაშია პრობლემა შემოქმედებითობა
უდრის ნოლს საქართველოს საგარეო პოლიტიკის. მათი პოლიტიკა არის ესეთი, ხო გახსოვთ, ვერის უბნის მელოდიებში, აი დოდო აბაშიძის პერსონა, ბუნტი, ოღონდ ნუ იქნება ბუნტი და ყველაფერზე და ოღონდ ნუ მოგვაქცევა ყურადღება. ოღონდ საქართველოზე არაფერი სერიოზული არ მithქვას. ოღონდ ჩვენ არ ჩუნდეს ის რაც არის. აი ეს აქვს საგარეო პოლიტიკა და ჩვენ მეც ვითხოვთ, ხო, ჩვენ გვინდა ცოტა უფრო შემოქმედებითი მიდგომა, თორე ამ შემოქმედებითი. რა თქმა უნდა და უფრო ქმედითი ნაბიჯებია საჭირო ამ პრობლემის მოსაგვარებლად. და ჩვენი პრობლემები ღრმავდება, ხო? ყოველდღიურად. დიდი მადლობა ლევან, გმადლობთ რომ მიიღე მონაწილეობა გადაცემაში, მაყურებელსა და მსმენელს შევახსენებ პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. ჩვენ კი სტუდიაში შემოგვიერთდნენ სტუმრები ბატონი რომან ნიჟარაძე, რომელიც გახლავთ აფხაზეთის მთავრობის ყოფილი მინისტრი და ქალბატონი ირმა ცხორაგაული საქართველოს